ანგარიშო აღებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი გვალდებულნი არიან თქვენდეთ პასუხები. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. Პირდაპირ საუბარი ეკატერინესთან. მაესტროზე. საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკატერინესთან. ირანსა და საქართველოს შორის დღეს უვიზო რეჟიმი გაფორმდა. ჯერ კიდევ მაისში პრეზიდენტი სააკაშვილი ირანისა და საქართველოს მრავალსაუკუნოვან ურთიერთობაზე ალაპარაკდა და ირანის ელჩთან შეხვედრის დროს თბილისში აჰმადი ნეჯადიც მოიწვია. Pro-americului orientației prezidentis განცხადებებმა Irantan politicuri და ეკონომიკური კავშირების გამტკიცების შესახებ მაშინ ბევრი განაცვიფრა. Ამერიკის ელჩი საქართველოში ჯონ ბასი გაკვირვებულია ქართველების დამოკიდებულებით ირანის პრობლემის მიმართ. Უნდა გამოვხდე, რომ საქართველოში ერთწლიანი მოღვაწეობის განმავლობაში ძალიან გამაკვირვა იმან, თუ როგორ არაღელვებთ ქართველებს ასე ახლოს მდებარე ბირთვული იარაღით აღჭურვილი ირანის პერსპექტივა. Ეს საკითხები პრიორიტეტულად დარჩება კონგრესის შემადგენლობის მიუხედავად. Ეს ბასის სიტყვებია. ამერიკის კონგრესის შემადგენლობა კი მართლაც შეიცვალა. Ამ თემებზე გადაცემის მეორე ნაწილში გეოპოლიტიკური კვლევების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელთან თენგიზ ფხალაძესთან ვისაუბრებთ. Მანამდე კი პირდაპირ საუბარი საკრებულოს ფრაქცია ჩვენი თბილისის თავმჯდომარე დავით საგანელიძესთან. Იმის შესახებ თუ როგორ აპირებს ოპოზიცია კომუნალური გადასახადების შესახებ უკვე მიღებული კანონის შეცვლას და უქმდება თუ არა პენსიის ათლარიანი დანამატი. Ქონ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია დავით საგანელიძე, ბატონო დავით, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. Პირველ რიგში მინდა შეგეკითხოთ სულ ახლახანს გავრცელებული ინფორმაციის შესახებ, რომელიც თქვენგან გავრცელდა და ეხება იმ ათლარიან დანამატს, რომელიც შემოიღეს ადგილობრივი არჩევნების წინ თბილისელი პენსიონერებისთვის. Გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეს დანამატი შესაძლოა გაუქმდეს. საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, თბილისის მერიაში ჯერჯერობით ამას უარყოფენ. Ეს გავრცელდა ეს ინფორმაცია ერთ-ერთ შეხვედრაზე ამის შესახებ ძანა დავით გამყერლიძემ. Მინდა გითხრათ, რომ ქალაქის ბიუჯეტი ეხლა ფორმირების პროცესში, ალბათ რამოდენიმე დღეში შემოვა ის უკვე თბილისის საკრებულოში. Გარკვეულად ალბათ ელოდებიან ფედერალური ბიუჯეტის შესვლას პარლამენტში, რაც გარკვეულად ურთიერთ კავშირშია. Და ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, მინდა გითხრათ, სამწუხაროდ ეს ბიუჯეტი ჩვენამდე არ მოსულა ჯერ და არ ვიცით კონკრეტულად რა არის. Მაგრამ გვაქვს ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი თემა მნიშვნელოვანი სწორედ იყო ის, რომ აი ეს ათლარიანი დანამატები ყოფილიყო მოხსნილი, იმიტომ რომ ბიუჯეტი ახლა დამეთანხმებით ყოველთვის პრობლემატურია, ყოველთვის თანხა არ ყოფნის და რაღაცის ამოღება ხდება საჭირო და შესაბამისად ალბათ ყველაზე სუსტი წერტილი ან ყველაზე უმნიშვნელოდ ეს ჩათვალა ქალაქის ხელისუფლებამ, თუ საუბარია ამის მოხსნაზე, გახსოვთ სადღაც მარტის თვეში არჩევნების წინ სწორედ ეს ათლარიანი დანამატი თბილისის მოსახლეობისათვის იყო დანიშნული. ჩვენ მაშინ ამის შესახებ საუბრობდით კიდეც, რომ რატო მარტო თბილისში და თუ არის საშუალება იქნებ მთელ საქართველოს მოსახლეობაზე თანაბრად იყოს ახლა პენსიონერი თბილისში ცხოვრობს, რუსთავში თუ ზუგდიდში, არ უნდა განვასხვაოთ. და შესაბამისად ეს დანამატი მათაც ჰქონოდა, თუმცა სამწუხაროდ ეს მასზე არ მოხდა. ეხლა კი როგორც ჩანს ამის ამოღებაზეა საუბარი და ჩვენ დღეს სწორედ იმაზე ვსაუბრობთ, რომ გავაფრთხილოთ, გაკული პრევენციული ღონისძიება მიიღოთ იმის, რომ ქალაქის ხელმძღვანელობამ ნამდვილად არ გადადგას ეს ნაბიჯი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან თვირთად დააწყება ჩვენს სამწუხაროდ იმ მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელსაც ეს ათილარიც მართლაც მნიშვნელოვანი განკური შეღავათია. იმ შემთხვევაში თუ მართლაც გადაწყვეტენ ამოიღონ ბიუჯეტიდან, ასე ვთქვათ, ის თანხა, რომლითაც ფინანსდებოდა ეს ათლარიანი დანამატი, რა შეიძლება საკრებულოში ოპოზიციამ გააკეთოს? Მე ერთ შეიძლება ვიტყვი, სამწუხაროდ გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში ოპოზიცია ვერ ღებულობს, რომ მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება. იმხრივ ჩვენ უმცირესობაში ვართ მოგეხსენებათ, საკრებულოს დღეს ყავს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის სახით ის რაოდენობა წევრების, რომლებიც ყველანაირ გადაწყვეტილებას ღებულობენ, თუმცა ჩვენ შეგვიძლია გავახმაუროთ, გავწვავოთ ეს თემა, გარკვეული ნებათაღელვა გამოვიწვიოთ, გავაგებინოთ ხელისუფლებას, აუხსნათ თუ რას ნიშნავს ეს და გარკვეულად ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ გარკვეულ დათმობებზე წავიდეს, ანუ უარი თქვას ამ თემასთან დაკავშირებით,
amat laris moxtaze. Şezlep tuara muhtin od asevem zgavsi sahis zegavlina zetola. Gada sa xadeptan dak afşe bitrom lişe sa xebat zukoe sak maut gilaus mosaxleba. Sak mexebak omunaluri gada sa xade bizda paru is axalts es romosat aseve opozitori partiye bita protestebe. Modit ban nu daud pirul rikşi çamu aqalibet zust adrahteba. Anu rogorunda gada i xadus pirul dekembridan mosaxleba om gada sa xade. Didi madluba mide mugax senotrom ay sak git xitamo tebit kuz gada cemashi. Bitom ram soda xanda xan asta xada xoba an strodi strodi informatsiya dakus mosaxlebas. Tema iheba imas rom sakartvelos Parlamentul mi-a iegut canoni electroenergetici sa da gazis canonci, tulebebi canonci, sa dat sa igi administrireba gada sa hadebisa electroenergis, tsklis da da subtaubis, mohteba ertianat, rats absoluturat arhueus mukalakis uplebebs. Realul este rachteba. Tu, Adamian, magada i-a dat electroenergie, gada sahadi, da are acus gada htili, scalis, an gazis, gada sahadi, an pili, chitromeni varianti, mașina, tu ad masul scudeba sami. Se ghi tu, magali, da dverga da i-a dat, da subtave, gada sahadi, electroenergie, ce au ce. Moti și eu, hedot, rasta na este, dacă au și rebuli, rato mă mohta este, da, pata analiza gava, că tot ce ai dat, am avut de escola. Sacme imaginea rom, mas bere dat pactiurat telas ma muahe ca gamholoe, ba nu cuela abonenti pactiurat tavis mritschuelze, ugata od gamat ma de zi sa se utcuat. Individualuri gamritschuelze. Individualuri gamritschuelze, kalak și raiuri și gerobite de problema. Și asta va mica dar să rom, sașul lebaros, ori tu arihtis, mas gada uci, la devinta mi-ți o depeșe uci. Aseti forma gergerobit araris, dahvețele, da, muhmedi, ghive, scaltan, dacă au și rebit, de o tbilisi scalt, ce era să te gam holoi, ba vedea, uscă că te boli, da, atunci când problematuria, da, sub tavebis problema. Tur mă sahle, ba, ojahi, ihti, am comunal, gada sahas, titoul ojahi, etsulze, ormuz, da, tetris. Ehla, eti, salke, e problema, rus, sam suharot, mă sahle, ba, bizdi, dahat nacili, am gada sahat, zahit. Uralul temează arminda, mi s-a obro, dacă avem arminda, mi s-a obro, e cerida, mi-am arătat, ce am sahle, bazo, e smahlat, ce zgada sahade, romelic, ce în cale, ce în sazu gadoi, baš ce de bada, elementar, ce în culturul ce vorbi stres. E zgada sahade, nu gada, ce în stare, fiar, ce de ufro, magali, bat, nu, David, mi-am goni, uarze, uarsat, ce are mate, bada. Are, acro, ura, aici, ga, ce de ujahi, sula do baze, sa obare, sula do baze, sa obro, zustat, da, tu, e suze, ori, nu, da, tu, ujahi, tehri, tu, ujahi, ce ta, ode, nu, bari, sa. Otchi, am să-mi trăiesc și ictis, urlaș, da, se șede, da, se șede. Anu, cațiari s-au muzdatit, da, da. Da, am să-mi mate, ba, idei, am să-mi mere albat fi sau, vreau, vreau, gada, ictis, dros, obel tu, tot ce ictis, sa bancom, am să-mi hure, bis, urmuz dati, tetri, titol transacția, zi, anu, tot ce gada, sahat, sihti, ba, se mate, ba, urmuz dati, tetri, omul, ce-i banki smir, e salke tema, am să-mi mugasem, te-i sa problema. Realul at, se ghi, Adamian, vihat o džahmat, cu atvet gada, argada i hada, nagvis, ducov gada sahadi, a se tot da sub tevis gada sahadi, da, și sa vam isat vidis telasi, da, ucris mas electroenergias. Ehla, ne modi și eu hrăd, am să-i spun. Ai companie, bianu. Ai hrăd, am să-i spun. Am să-i spun. Ak pida pe chance, e tiram rom, hrăd sub leba, e reva, pida pe kerzo biznesi, dar atom. Telasi e saris, kerzo, juridicul compania, kerzo pire. Nu, juridicul pire. Aseve, Tbilisi scale, e saris, kerzo, juridicul pire, salge compania. La ce e heba, da sub tavi bi samsahur, e saris, kalakis meris structura, șep SS Sahita, magram, șep SBM, șep misi, asim procent implobeli, aris, tkat, atunci am șep tkat și kalaki. Eha, luca, tavis gada saha su verihtis, m-am pactivat, daval debula. Atela si roicirea, șen, șeuc, mi-o debe, mi-o ro, Denis a cumpărat Adamul care debuli. Denis a cumpărat bune primii modul pori. Anu Tesla s-ar face cam natural pe companie. Ai mi-am tăiat cam de, dar i-am argiat că tăiam creditor nu că am mi-am tăiat băsăt de tăm sau băs. Să cum ai mai știam, u deno băs, o jachi veruzleps. Dar ce să bem, să ti zule buli a tăiat, gada i-a dos, scoa gada să cadă. Dimitor a condus mas electroenergie. Ecla, pirueli, Rusia interesează, tăiat, ertet, compania scoa suctis tuara gada să cadă. Amitom, es ruari cu zemodan zetul da, chiar și pleci dădzale bă, chiar zo iuridul pirebze, pe gulismom, telas da, tvilisi scals, bune brui, aseti, tocat, gaiti ar neba, gada administrele bise aver mochte bă. Garige bă, chiar și pleci da vole bă, pirda pirom, me ce gada să cadă, zveru iubește, și în gaiți zule proie, și în bekete bicharte, imi s-a tu somet ce mi tânca amu, voi kidat.
ეს ერთი თემა. ეხა მეორე ხრი, გინდათ ეხა საქმე იმაში, აიგეთ, ეხა საქმე იმაშია, რომ ჩვენ არა გვაქვს არჩევანი და ალტერნატივა, რომ დენი თუ არ მინდა მივიღო თელასიდან, მივიღო სხვა კომპანიიდან, ან თუ არ მინდა თბილისწყალის წყალი, მივიღო სხვა კომპანიას მიმართო. ესენი არიან მონოპოლისტი კომპანიები, ბუნებრივი მონოპოლისტები და სწორედ ამიტომ შეიქმნა მარეგულირებელი კომპანია, რომელმაც უნდა დაარეგულიროს თემა, რომ არ მოხდეს მონოპოლური ფასების დაწესება სხვადასხვა მოწოდებაზე, დენი იქნება წყალი თუ სხვადასხვა. და სხვადასხვა მონოპოლი ეს მარეგულირებელი კომპანია შექმნილია სწორედ იმიტომ და პირდაპირ უწერია მას დებულებაში, რომ ეს არის შექმნილი მომხმარებელთა ინტერესების დაცვისთვის პირდაპირ. რამდენად თემა მოიტანდა, რამდენად იცავენ ისინი მომხმარებელთა პირიქით. თქვენი აზრით არის თუ არა საერთოდ მონოპოლური მართლაც ის ტარიფები, რომელსაც ჩვენ ვიხდით? ეგ მეორე ტარიფები ცალკეთება, მე არ მინდა ეხლა ამ მიმართულებით გავაგრძელო საუბარი, ჯერ ვიტყვი იმაზე, ტარიფზე არა ამ წუთში საუბარი, საქმე იმაზეა, რომ იმაშია, რომ ამ მარეგულირებელმა კომპანიამ იმისთანავე დაეცვა მომხმარებლის ინტერესები, ფაქტობრივად მომხმარებლის ინტერესების საწინააღმდეგოდ გამოვიდა. ეს ის ორგანიზაცია, რომელსაც საკმაოდ მაღალი ბიუჯეტი აქვს, ამ ბიუჯეტს იხდის ეს მოსახლეობა თავისი გადასახადებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და მათ იმისთანავე პირიქით დაეცვა ცოტ მათ ინტერესები გამოვიდა, რომ მათ ინტერესები საწინააღმდეგოდ წავიდა. ეხლა მაგრამ ბანდოდამ დიდი ბოდიშ შეგაწყვეტნით, არ არის ეს იმ ოპოზიციის ბრალიც, რომელიც პარლამენტში, ამიტომ თქვენ ვძანეთ, რომ პარლამენტმა მიიღო ეს ცვლილება კანონში. სად იყო ამ დროს ოპოზიცია? ჟურნალისტებს ამის შესახებ არაფერი არავის განაგებია. ხო, სამწუხაროდ ალბათ მე არ მინდა ვისაუბრო ამა თუ იმ პოლიტიკური ორგანიზაციის ან პოლიტიკოსების პოზიციაზე, რომლებიც პარლამენტში ისხდნენ და ამის შესახებ შეიძლება არაფერი არ თქვეს. ფაქტი ერთია, რომ როგორც კი პარლამენტში ეს კანონი შევიდა და პარლამენტმა მიიღო, როგორც კი ჩვენ ეს ინფორმაცია მივიღეთ, მაშინ მე თქვენ ალბათ გახსოვთ, წინა კვირა საკრებულოში დავძარით ეს საკითხი, ვთქვით, რომ საკრებულოს თხოვეთ, რომ მაქსიმალურად გამოხმაურებოდნენ ამ ადამიანებს. ეხლა რატო საკრებულო? იმიტომ რომ კანონი მარტო თბილისში ჰქონდათ ინფორმაცია? არა, არა, შეხოთაშოს. მარტო როცა მიიღეს კანონი, მაშინ შენ მაგის მერე შევიტყვით ჩვენ ეს საკითხი. ეხლა აქ თანისია, რომ ჯერჯერობით არის მხოლოდ თბილისში. ხოლო თბილისზე და ბუნებრივია, ამიტომ ვითხოვე მე საკრებულოში და ვთხოვე ჩემს კოლეგებს, მაჟორიტარები არიან 25 კაცი, რომელიც არჩეულია მოსახლეობა და პირდაპირ თავიანთ ოლქებში დახონა პრობლემა გამოჩნდება. ისევ საუბრობ, საუბარი იმაზე კი არა, რომ გადაიხადონ თუ არა, თანხა უნდა გადაიხადონ, მაგრამ ხლა გადახდის წესი არსებობს ძალიან მარტივი ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში და ჩვენთანაც. ის კი არა, რომ მოვალ სახში ზალით იარაღით შემოვალ და გადაგახდებინებ ან დაგატერორებ, ან ავიცი, ხა ყველანაირი ძალისმიერი მეთოდით შეიძლება ადამიანს პული გადაახდებინო. ლოგიკა და არგუმენტები ხელისუფლების არის ის, რომ ამ გადასახადს არიხდიან და ჩვენ ამათ გადავახდებინებთ, მაგრამ მოდი კანონზე ვისაუბროთ. შენ თუ არ ღვევ კანონს, მაგრამ ესეც გააკანონეს, იმიტომ რომ პარლამენტს მიაღებინეს, მაგრამ მორალის თემა ზალით თუ ახდებინებ ამას და ასეთი ფორმით, მაშინ მას ნუღას თხოვ ძალიან ბევრ რამეზე, მერე რომ ვთქვათ არ დაარღვიოს ან კანონი, ან დაუშვათ რაღაც არასწორი დაბიჯები გადადგას. ეხლა როცა ამაზე ვსაუბრობთ, წეგან ბანკი ვახსენე და მინდა გითხრათ, აი დაუშვათ, ზოგი არიხდიდა ყოველთვე და იქ დააგროვებდა 6 თვის განმავლობაში, მაგალითად ოჯახს აქ 1 ლარი გადასახადი თვეში, ხო, ორი სულია. და ყოველთვე უნდა გადაიხადოს არა 1 ლარი, არამედ ლარ ნახევარი, იმიტომ რომ ბანკის 50 თეთრს უნდა გადაიხადოს. ამას ერჩევნა, რომ 6 თვის განმავლობაში ერთბაშად გადაიხადა 6 ლარს და ისევ ფიქსირებულად 50 თეთრს დაამატებდა. ანუ ზოგავდა 2 ლარს, 3 ლარს, 4 ლარს. მიმიხვდით, ხო? არის ოჯახები სხვათაშორის, რომლებთაც ჰქონდათ მაღალი დავალიანება და არისო 500 ლარი, 800, 1000 ლარის კი აქვთ ოჯახი, წყლის დავალიანება. ისე სხვათაშორის დღეს კოკიონათა მიშულმა განაცხადა, რომ არა მხოლოდ სოციალურად დაუცველები, არამედ საკმაოდ შეძლებული ოჯახებიც არიხდიან. სამწუხაროდ ეს ისო მორალის თემაა და ახთი კულტურის, ამაზეც არ მინდა ვისაუბროთ, ძალიან მწუხარო, რომ ასეთი ოჯახები არიან, იმიტომ და მიხვდნენ, რომ მარტო შენ სახში კი არ უნდა კონდეს და ბინაში სიზუფთავე, სადარბაზოში, ეზოში, ქუჩაში და ასე შემდეგ. ეს სხვა თემაა, მაგრამ ამას უკავშირდება ძალისმიერი მეთოდებით. ბოდი შეიძლება დავამთავრე ფიქტურში, რომ საუბრობდი. ეხლა ერთია, რომ ეს ბანკის გადასახადების შეზღუდვას და შესაბამისად ამიტომ ერთად დააგროვა და გადაიხადა. არის ზოგი, ვისაც დავალიანება წარმოიქმნა 500, 1000 ლარის ოდენობით, მივიდა თბილისწყალ, ამ შემთხვევაში თბილისის წყალში და გაკეთა პროლანგირება გადასახადის, ანუ ნაწილი ჩამოიჭრა, კომპანია გაითვალისწინა, ხოლო დარჩენილი სიტყვაზე 500 ლარის პროლანგირებული გადახდა, ანუ ეტაპობრივად, თქვათ 6 თვის, 1 წლის განმავლობაში მიცა უფლება გადახდის და ნელ-ნელა იხდის იმ დავალიანებას. ამ შემთხვევაში ახან დავალიანება არსებობს და ფიქსირებულია, ეს უკვე მეორე გვერდზე გადადის ასეთი შეთანხმება და ჩამოიჭრება. ამიტომ ჩვენ ვამბობთ ძალიან მარტივ რამეს. ხელისუფლებამ ძალისმიერი მეთოდებით კი არ უნდა დაიწყოს გადასახადების ამოღება. ამიტომ არსებობს ცივილიზებული მეთოდი, ამიტომ არსებობს ადმინისტრაციული სასჯელები, ამიტომ არსებობს
administrațiul canonta mteli nusra, da magalit s-a movit. Magalitat, ca ce înșe movit, parlament magalit, cu ce știu da, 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 da,